იქნება აუცილებლად და იქნება შეიძლება ძალიან სერიოზული ცვლილებები წარმოადგინოს, ვინაიდან ნებისმიერი ადამიანი თავისი მუშაობის სტილის განსასაზღვრად განსაზღვრავს თავის გუნდს არა მხოლოდ იმ პრინციპებით, ვინ არის კარგი და ვინ არის ცუდი, არამედ კიდევ იმ თვალსაზრისით, ვინ უკეთესად შეძლებს საქმის გაკეთებას მასთან ერთად. ჩემი აზრით ცვლილებები უნდა შეეხოს იმ გუნდს, რომელსაც პრემიერი მიიჩნევს, რომ ცვლილებები იქნება სასარგებლო. ყოველთვის იმის მიხედვით ვერ მიმჯერებთ ახლა სად როგორი მდგომარეობა გვაქვს, იმიტომ რომ ძალოვანებში სწორედ მდგომარეობა ნორმალურად გვაქვს და ფინანსებში ცუდად გასაგებია, მაგრამ მე მგონი უნდა მიეცეს საშუალება პრემიერ-მინისტრს განსაზღვროს, სად შეუძლია და როგორ შეუძლია გამოასწოროს ვითარება იმ კადრებით, რომელიც მას ყავს და რომელიც მას ეყოლება. მე მაგალითად რესპუბლიკელ მინისტრების მუშაობას კარგად ვაფასებ, დაკვირვებული ვარ, მაგრამ პრემიერ-მინისტრს უნდა ჰქონდეს სრული თავისუფლება ამ თვალსაზრისით წარმოადგინოს ის გუნდი, რომელიც მას მიაჩნია. გარდა ამისა, მოიხსენებათ, ეს შეთანხმებული იქნება პოლიტსაბჭოსთან.